დღესაც რეალურ პრობლემაზე ვისაუბრებთ. Ეს პრობლემა პირადად ჩემთვის ნათლად აჩვენებს იმას, რომ რეგულაციების შემოღება საქმეს ვერ შველის, თუ კი ეს რეგულაციები აღსრულებადი არ არის. Დღეს ვისაუბრებ ტექ დათვალიერებაზე და ამ სფეროში არსებულ გამოწვევებზე. Ავტო სატრანსპორტო საშუალებების სავალდებულო ტექნიკური ინსპექტირება 2018 წლის 1 იანვრიდან დაიწყო. Სავალდებულო ინსპექტირება თავდაპირველად შეეხო მიკროავტობუსებს, ავტობუსებს და სატვირთო ავტომობილებს. 1 ივლისიდან კი ინსპექტირება კომპანიების ან სახელმწიფო სტრუქტურების საკუთრებაში არსებული ავტომობილებისთვისაც სავალდებულო გახდა. Octombrie-dan kholod im subuk avtomobilebze gavtsavda, romlis zravis motsuloba 3000 kuburi santimetria an aç'arbets mas. Sul sakartvelos mashtabit 40 testirebis tsentria. Titkmis 4 tseli gavida da albat sruliat sakmarisia imistvis, rom shesadzlebeli ikos mtavari problemebis gamokveta. Faktia dges reformis mimart kritika gazrdilia. Am formit dges raformitats mindinareobs tek inspektireba, reforma romozats khelisupleba didi metsamqarebda, rom gamonabolkhvis khariskhs gaumjobesebda chavardnis pirasa. Da, mai întâi, rășe gudilia, da, va să călăt rogorț min tavari gamutuavebi. Cun șevet să det ramdeni me colazi așcara gamutuavaze, ca gol câte bine accenti, am probleme bisșe să cab experte bi analiticose bi asociație bi cu carga xania sau probenda. Cun ți me dimac am probleme bis umravle sau bas mă bucaret tavi. Აღსრულება ყველაზე დიდი პრობლემა ჩანს. Ამ ნაწილში კი მთავარი გამოწვევა გზისპირა ინსპექტირებას უკავშირდება. Ამასთანაა დაკავშირებული ასევე ეგრეთ წოდებული ჭკვიანი კამერების გამართულად მუშაობა და ტექნიკურად გაუმართავ ტრანსპორტზე პოლიციის რეაგირების არარსებობა. Ასევე მნიშვნელოვან პრობლემად იკვეთება კატალიზატორების პრობლემა. Ფაქტია, გამართული კატალიზატორის გარეშე შეუძლებელია გამონაბოლქვის ხარისხის გაუმჯობესება. Ამ ნაწილშიც პრობლემას ცენტრებს გარეთ მონიტორინგის გაუმართავობა იწვევს. Გამომართავით ჩანს ჯარიმების სისტემაც. ხშირ შემთხვევაში ავტომფლობელს ურჩევნია ჯარიმის გადახდით გადაადგილდებოდეს გზებზე და ავტომობილი ტექ ინსპექტირებაზე არც გაატაროს. Ამ ნაწილში სპეციალისტებს მიაჩნიათ, რომ ჯარიმა უნდა იყოს იმაზე ბევრად მეტი, ვიდრე ღირს ტექნიკური დათვალიერება. Პრაქტიკამ ისიც აჩვენა, რომ ერთ ცენტრში დახარვეზებული ტრანსპორტი თავისუფლად გადის ინსპექტირებას მეორე ცენტრში, ისე რომ ხარვეს არ აღმოფხვრის. Ვინ ატარებს ამ დროს პრევენციულ ღონისძიებას? Ეს სპეციალისტები უმრავლესობისთვის გაურკვეველი და ბუნდოვანია. Მათი თქმით, არ არის საკმარისი მხოლოდ ეკონომიკის სამინისტროს ზოგადად იყოს პასუხისმგებელი. Მათივე თქმით, საჭიროა ნათლად და კონკრეტულად გამოიკვეთოს, ვინ არის პასუხისმგებელი რეფორმაზე და ჩამოყალიბდეს გაზომვადი კრიტერიუმები, თუ რა შეიძლება ჩაითვალოს ამ რეფორმის წარმატებად. დარწმუნებული ვარ, ბევრ თქვენგანს აქვს მოსმენილი ისტორიები, როცა ინსპექტირების გავლა ხდება ნათხოვარი ნაქირავები ნაწილებით, შემდეგ ამ ავტონაწილებს უკანა ბრუნებენ და შემდეგ ტრანსპორტი უბრუნდება საწყის მდგომარეობას და ისევ გაუმართავია. Სხვათა შორის ეს პრობლემა კატალიზატორებსაც კი ეხება. გამოწვევები ბიზნესის მხარესაც არის. 2017 წელს ხელისუფლების მხრიდან გაცემული დაპირების კვალდაკვალ, რომ რეფორმის მოთხოვნების აღსრულება მკაცრად და ეფექტიანად მოხდებოდა, ბიზნესმა მილიონობით ლარის ინვესტიცია გაიგო. Თუმცა დღეს საკმაოდ რთული პრობლემების წინაშე აღმოჩნდა. Როგორც ტექ ინსპექტირების ცენტრებში ამბობენ, მათ თავიანთი დროის 35-40% განმავლობაში განმეორებითი ტექ ინსპექტირების სერვისის უფასოდ განხორციელება უწევთ, რაც მათთვის ფინანსურად საკმაოდ დამაზიანებელია. Როგორც უკვე ვთქვი, ეს პრობლემები თუ გამოწვევები ახალი არ არის და უკვე რამდენიმე წელია მათი დეტალური იდენტიფიცირება მომხდარია პროცესის სხვადასხვა მონაწილეების მიერ. Მეტიც, ხელისუფლებაც აღიარებს ნაწილობრივ, რომ პრობლემები სახეზეა. Რამდენიმე ინიციატივაც იყო ამ პერიოდში. დღეს გავიგეთ, რომ პარლამენტი განიხილავს კანონ პროექტს, რომელიც ჯარიმების ზრდას ითვალისწინებს. Მაგალითად, თუ დღეს ჯარიმის ოდენობა ფიქსირებული 50 ლარია და ავტომფლობელი რამდენჯერმე რომ დაჯარიმდეს, მაინც იგივე თანხას იხდის ახალი წესებით. Პირველადი დაჯარიმებისთვის ჯარიმის ოდენობა ისევ 50 ლარი დარჩება, თუმცა ყოველი შემდგომი დაჯარიმებისთვის თანხა გაიზრდება 150 ლარი, შემდეგ 300 ლარი და ასე შემდეგ. ჯარიმები უფრო მაღალია იურიდიული პირებისთვის. ლოგიკა აქ ის არის, რომ ავტომფლობელისთვის ფინანსურად მომგებიანი აღარ იქნება, რომ გზებზე ჯარიმების გადახდით იმოძრაოს და ტექ ინსპექტირება არ გაიაროს. Კიდევ ერთი ინიციატივა ეხებოდა იმას, რომ განმეორებითი ინსპექტირება ფასიანი გახდეს. საქართველოში პირველადი ტექ ინსპექტირების საფასურის 60 ლარია და სწორედ ამის მიხედვით შეიძლება დადგინდეს განმეორებითი ზღირებულებაც. შესაძლოა განმეორებითი ინსპექტირების თანხა იყოს პირველადი საფასურის დაახლოებით 35-40%. აქ ლოგიკა ის არის, რომ იმის ფონზე, რომ წლიდან წლამდე ავტომფლობელი უფრო მომზადებული მიდის ტექ ინსპექტირების ცენტრებში,
ეტაპში განმეორებითი ინსპექტირების პროცენტი ინარჩუნებს კლების ტენდენციას. Იყო ინიციატივა იმასთან დაკავშირებითაც, რომ როდესაც საპატრულო პოლიცია ხედავს ავტომობილს ვიზუალური ხარვეზით, კონდეს მას მანდატი, რომ შესაბამისი რეაგირება მოახდინოს და ავტომფლობელი დააჯარიმოს. Statistikis წარმოებაც გამოწვევა, როგორც სპეციალისტები ამბობენ, ამ ხნის განმავლობაში სტატისტიკის დეტალური წარმოება ვერ მოხერხდა. Არადა მათივე შეფასებით ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა იყო ხარვეზების ძირითადი მიზეზები, ეს იყო გამონაბოლქვი, სავალი ნაწილი, მაშუქი მოწყობილობები თუ სხვა, ამ სტატისტიკის დამუშავება ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა პრევენციული ღონისძიებების დაგეგმვისთვის. Ჩვენთვის ხელმისაწვდომი სტატისტიკის მიხედვით ქვეყნის მასშტაბით დაახლოებით 1,000,000 ავტომობილია რეგისტრირებული. 2021 წლის მონაცემებით კი ტექ ინსპექტირება 712,000-მდე ავტომობილმა გაიარა. სპეციალისტებზე დაყრდნობით ბევრი რამ შევაჯამეთ თქვენთვის. ახლა გვაქვს შესაძლებლობა პირდაპირ მათ მოგვსმინოთ. ღია ეთერში გიორგი შიოლაშვილი, ტექ ინსპექტირების ცენტრების კავშირის აღმასრულებელი დირექტორი, ვაჟა იორდანიშვილი, ავტომობილების ინსპექტირების ორგანოების ასოციაციის თავმჯდომარე და დავით მესხიშვილი, საქართველოს ტრანსპორტისა და გზების ასოციაციის ხელმძღვანელი. შემომიერთდნენ უკვე სტუდიაში. მოგესალმებით, ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. დავიწყოთ იმით, რომ ვთქვათ, რა შეიცვალა ამ დაახლოებით 4 წლის თავზე, რა მივიღეთ შედეგად აი ამ რეფორმისგან. 4 წლის თავზე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მთავარი გამოწვევა რეფორმისთვის არის აღსრულება, გამართული ადმინისტრირება. თქვენ აღნიშნეთ, რომ 722,000 ავტომობილმა გაიარა 2021 წლის ინსპექტირება და თუ შევადარებთ 2019 წლის მონაცემს, 790,000 იყო თავიდან, როცა დაიწყო რეფორმა, ინსპექტირებული ავტომობილების რაოდენობა. შესაბამისად, კლების ტენდენცია და აქედან გამომდინარე, აუცილებელია, რომ გამართული ადმინისტრირება მოახდინოს სახელმწიფომ. თქვენ იცით, რომ დღეს საქართველოს პარლამენტმა მოახდინა ინიცირება კანონპროექტის, სადაც მითითებულია, რომ უნდა გაიზარდოს ტექ ინსპექტირების გაუვლელობაზე განმეორებითი დაჯარიმებების ოდენობა, რაც ფიქრობ დადებითად აისახება ზოგადად რეფორმის წარმატებით განხორციელებას. კი ბატონო, აქედან მომიქნება კითხვა, პირველ კითხვასაც შეგიძლიათ მოკლე პასუხი გასცეთ, მაგრამ ჩემი შემდეგი კითხვა არის, აი როგორი გამოსავალია ამ ვითარებაში ჯარიმების გავლა? მე შევაჯამე ერთგვარად ყველა ის სისტემური პრობლემა, სისტემური ხარვეზი, რომელიც რეალურად ახასიათებს ამ რეფორმას. რამდენად სამართლიანია, რომ ამ სისტემური ხარვეზების აღმოფხვრის ნაცვლად ჯარიმის გამკაცრება იყოს პირველი პასუხი ტექ ინსპექტირების რეფორმის სავალალო მდგომარეობაზე? სალამები, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. ნამდვილად კომპლექსურად იყო შეჯამებული თქვენს მიერ არსებული პრობლემები. რა შეიცვალა? პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ წყლის ქცევა შეიცვალა პირველ რიგში, ანუ მათ გაუჩნდათ ვალდებულება ტექ ინსპექტირებაზე მისვლის. მან 14 წელს სრული ვაკუუმი იყო ვიდრე 2018 წლამდე. თუმცა ტენდენცია კლებადიაო. 2019 წლის მონაცემებს თუ შევადარებთ, ნამდვილად კლებადია. გასათვალისწინებელია, რომ შუალედში იყო პანდემიური წელი. თუმცა მიუხედავად ამისა, 2021-ში უნდა ყოფილიყო მატება, რაც არ აქვს მატება, რადგან შინაგან საქმეთა სამინისტროს მტკიცებით დაახლოებით 900,000 ჯარიმა გამოიწერა ტექ ინსპექტირების გაუვლელობაზე, თუმცა მატება არ გვაქვს მაინც. და 2022 წელი დაახლოებით ფეხი უბრალოდ 2021 წელს. როგორც მე მახსოვს და შემისწორეთ, თუ არასწორად მახსოვს, 2020 წელი ვთქვათ, აი მასშტაბური ლოკდაუნების ფონზეც ვთქვათ, რაღაც საშეგავათო პერიოდად არ შეხებია ამ შემთხვევაში ტექ ინსპექტირებას, ხო? ოფიციალურად. კი, შეხო დაახლოებით რამოდენიმე თვიანი ეპიზოდი იყო, თუმცა მე ეს ვალდებულება კვლავ დადგა. ასე რომ წლის ჭრილში წესით ყველას უნდა გაეულო მაინც ტექ ინსპექტირება, თუმცა დაახლოებით 900,000 გაიარა იმ წელს, იმ პანდემიურ წელს. Ну, რაც შეეხება კომპლექსურ მიდგომებს, მე გეთანხმებით ამბობთ, პირდაპირ ჯარიმებით დაწყება არ არის საკმარისი. აქ ალბათ ბევრი არგუმენტი, ბევრი მნიშვნელოვანი ღონისძიებები გასატარებელია. პირველ რიგში ალბათ მაინც ცნობიერების ამაღლება ცხოვლებში, რატომ ვატარებს ტექ ინსპექტირებას, რა არის ეს აუცილებლობა, ეს ცხოვლებში ესეთი განცდაო, ეს არის რაღაც გადასახადი, რომელსაც ყოველწლიურად ვიხდით ტექ ინსპექტირებაში. არადა ეს არის ავტომობილის ინსპექტირება,
თა ინსპექტირება იმაზე რამდენად გამართულა ტექნიკურად, რამდენად უსაფრთხო ავტომობილი და რამდენად უსაფრთხოა ის გარემოსთვის, ხო რამდენად ამბიზურებს მას. აქედან გამომდინარე, თუ ყველა მსხვილს ექნება განცდა, რომ მისი გამართული ავტომობილი გარკვეულწილად არის მნიშვნელოვანი გზის საგზაო მოძრაობისთვის მნიშვნელოვანი ელემენტი, რომელიც უსაფრთხოდ გადაადგილდება, ეს მისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენთვის ყველა სრულად საზოგადოებისთვის, რომ ავტომობილი არ უნდა აყენებდეს ზიანს, რა თქმა უნდა, გარემოს და ატმოსფეროს. გარდა ამისა, აქ არის სახელმწიფოს ჩართულობა იმ კუთხით, რომ წახალისებაა საჭირო ალბათ იმისთვის, რომ ეს ამორტიზებული პარკი რამენაირად მოხდეს მისი განახლება, ჩანაცვლება, რაღაც გარკვეული დახმარება მცხოვრებისთვის, ავტომობილებისთვის, რომ ის რა პრაქტიკაც მიღებულია ზოგადად ევროპულ ქვეყნებში, რომ მცხოვრებს ჰქონდეთ მოტივაცია ჩაანაცვლონ მოძველებული და ამორტიზებული ავტომობილები ახლით და ამაში მათი მხარდაჭერა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ამ გზაზე ძირითადად ავტოიმპორტის აკრძალვა ჩანს, ესე ვთქვათ, ხელისუფლების მთავარი ბერკეტი. ესაც ადმინისტრირება, ხო, და აქედან გამომდინარე, ალბათ, რა თქმა უნდა, ადმინისტრირება კარგია. ამას ალბათ წახალისებას ვერ დავარქვით იმას, რასაც თქვენ მისხმობდით, სავარაუდოდ. რა თქმა უნდა, აქ არის შეღავათიანი სესხები და ასე შემდეგ, ბევრი მნიშვნელოვანი ბერკეტი, რაც შეიძლება პირიქით მნიშვნელოვანი იყოს წყულისთვის, რომ ჩაანაცვლოს თავის ამორჟებული. კი ბატონო, გარემოზე ზიანის შემცირება, გამონაბოლქვის ქვის ხარისხის გაუმჯობესება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რანაირი სამიზნეებია ესენი, რამდენად გაზომვადი შედეგები შეიძლება დადგეს და რამდენად რეალისტურია ამაზე საუბარი დღეს არსებული საწვავის პირობებში, დავით. როდესაც ვთქვათ, ვიცით საწვავის იმპორტის დინამიკაც მათ შორის, ხო, ანუ რუსეთიდან შემოდის ძირითადად, თუმცა რაღაც გარკვეული, ესე ვთქვათ, ხარისხის ნიშნები გვაქვს ამ მიმართულებით, ამ ნაწილში აღსრულება როგორია და თანხმედრილია თუ არა აი ამ მთავარ მიზანს. დღემშვიდობისა, მადლობა მოწვევისთვის, თქვენ ძალიან კარგი და კვალიფიციური შესავალი ქონდათ. ჩვენთან თუ გადმოხვალთ ჩვენ დარგშიც, თავისუფლად გაართვეთ თავს. მართლა კარგი ანალიზი იყო გაკეთებული, პრინციპში მოიცავდა მთელი გამოძახილს აი 4 წლის შემდეგ, რაც რეფორმა დაიწყო და მთელი ეს პრობლემები იყო გაერთიანებული. Ну, მაინც თავარი არის ის, რომ პრობლემები ჩდება, აი ზოგად ნაწილშიცაც ვიტყვი, პრობლემები ჩდება, ხოლო ამ პრობლემების გადაჭრის კოეფიციენტი არის ძალიან დაბალი. ჩვენ კვლევას ჩავატარეთ, მოგეხსენებათ, ევროდირექტივის მიხედვით მიმდინარეობს ინსპექტირების რეფორმა და ჯერ თვითონ ევროდირექტივაა დანერგილი დაახლოებით 25%-ით, და ანუ სრულად არ არის დანერგილი. და მაშინ, როდესაც პრობლემები ჩდება, პრობლემათა გადაჭრის მაჩვენებელი არის დაახლოებით 20%, ეს იყო 2020 წელს ჩვენი კვლევებით, ეს არის ახლაც 100 არის დარჩენილი. Ну, რა თქმა უნდა, ტექ ინსპექტირების, ასე ვთქვათ, თავარი მიზანი არის ის, რომ თავიდან ავერიდოთ ის ტრაგედიები, რომელიც აი მაგალითად თუნდაც რომ ვთქვათ, ხო, ექსკურსიების სახელით არის ცნობილი არაერთი და უკავშირდება პირდაპირ ტექნიკურად გაუმართავად სატრანსპორტო საშუალებებს და აქვე ხელისგულზე ამოდის თავარი პრობლემები, რომ ეს არის კანონის აღსრულება. იმიტომ რომ შესაძლოა ჩვენ საუბრობთ, რომ ევროდირექტივა დაუშვათ არ არის დანერგილი ბოლომდე, ძირითადად იგულისხმება აქ კანონის აღსრულება. მე პირადად ჰქონდა მაგალითად შეხვედრა საერთაშორისო ინსპექტირების კომიტეტის პრეზიდენტთან, გერჰარდ მიულერთან, ვინც ასე ვთქვათ, სოფლიოში კურირებს აი ამ დარგს, და მის სიტყვები შემიძლია გითხრათ ერთ-ერთში, რომ კანონის აღსრულების გარეშე ტექ ინსპექტირების რეფორმა უბრალოდ არ მუშაობს. ანუ რაც არ უნდა იქ ინსპექტორი იყოს კვალიფიციურად რაღაც მაღალ დონეზე, ტექნიკური აღჭურვაც იყოს, თუ კანონის აღსრულება ამას არ ახლავს თან, ხო? ამ შემთხვევაში ესეთი რეფორმები წარმატებებს ვერ აღწევენ. წარმატებისთვის კიდე ჩვენ რა შეიძლება ჩაითვალოს აი თქვენ კითხვაზე, რომ სუსტად გადავიდეთ. პირველ რიგში ეს არის ჰაერის ხარისხის გაუმჯობესება და ეკოლოგიური მდგომარეობის შეცვლა, ხო, დადებითისკენ, აი დადებითი რაღაც სტატუსის მიღება და იცით, რომ დაავადებების მაჩვენებელი საკმაოდ მაღალია და ეს დიაგნოსტიკა მე მქონდა საშუალება, მე ნახა. ეხა პირდაპირ კავშირს ვერ ადგენენ, მაგრამ როდესაც მატება არის, ეხა ალერგიული დაავადებების, გულის დაავადება, სასუნთქი სისტემის და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, უკავშირდებას გარემოს დაბინძურებას და ეს არის საგზაო შემთხვევები, იმიტომ რომ გაეროს ეკონომიკურ კომისიას მაგალითად აქვს კვლევა დადგენილი, რომ საშუალო შემოსავლი ამ ქვეყნებში, აი მაგალითად საქართველოს შემთხვევაში, დაახლოებით 25-30% მოდის ტექნიკურად გაუმართავ ავტოტრანსპორტზე ფატალური შემთხვევებს. ანუ ამას საქართველოს რეალობაში თუ გადავიყვანთ ციფრებში, გამოდის, რომ დაღუპული დაახლოებით 450-500 ადამიანიდან ყოველწლიურად ჩვენს გზებზე 150 ადამიანი დაახლოებით არის ტექნიკურად გაუმართავი ავტოტრანსპორტის მიზეზით დაღუპული ჩვენს გზებზე, რაც ძალიან მაღალი მაჩვენებელია.
და თუ რეფორმა სწორად დავგეგმავთ, ამ შემთხვევაში ჩვენ ესე უნდა ვივარაუდოთ, რომ ყოველწლიურად მინიმუმ 150 ადამიანს გადავარჩენთ და ასევე ათასობით ადამიანს თავიდან ავარიდებთ ტრანვულ დაზიანებებს. კარგი, მოვისმინოთ ხალხის ხმა ამ შემთხვევაში და მინდა რომ აი ვნახოთ რა ახმა აქვს საზოგადოებას ტექინსპექტირების პროცესის გამართულ მუშაობასთან დაკავშირებით და რამდენად კმაყოფილია იმით თუ როგორ მიმდინარეობს ზოგადად ეს რეფორმა, როგორც ამის ხელისუფლება უწოდებს. მნიშვნელოვანია ისეთ, უნდა გაკეთდეს ქვეყანაში, ყველა ქვეყანაში ეს შესაძლებელია, ჩვენ უნდა ვისაუბროთ რაღაც დონეზე, რომ ეს განმოვითაროთ. ხოდა ну დასახვეწია ბევრი, ჩვენ ხო ეხავთ გავთ ნავიჯოს მაკუთხით. ეს ტექნოაქტუალიერება ხო არ კეთება მარტო სხვისთვის, ჩვენთვის, თქვენთვის, რა ჩემთვის ხო არ კეთება, ყველა ვაკეთებთ იმისთვის, რომ მანქანა ყავდეს უსაფრთხო და ამით უსაფრთხო მანქანით ვიმოძრაოთ. ალბათ ამის ახმაზეა საუბარი. რეალურად შედეგი არ არის რა. ვისაც მაგის საშუალება აქვს, ვის რო ყავდეს გამართული ავტომობილი ისედაც ყავს და ვისაც არ ყავს, ის ყოველთვის რაღაცა ისეთ ხერხს მიმართავს, რომ რამენაირად გაძლოს. ცხოვრების დონე უნდა ამაღლდეს, რომ ადამიანს საშუალება ჰქონდეს, რომ უკეთესი მანქანა ყავდეს და არა უბრალოდ ძალით გამოასწორებინო ის, რაც რეალურ შედეგს არ გაძლოს. ჩემი აზრით მნიშვნელოვანია, რომ მანქანა იყოს გამართული, რომ სხვას არ მივაყენოთ ზიანი. ერთმანეთს მოუფრთხილდეთ. მე მგონია, რომ არ შეიძლება რომ არ იყოს ეს ხერხი, მაგრამ არ არის სწორი რომ არ იყოს. ზოგადად რა ხო და აუცილებლად თებერვალში კი ბატონო. რა თქმა უნდა, კარგია ძალიან და საჭირო ეგეთ რაღაცებია, ყველაფერი რაც წესებს უკეთესად დაგვაცვევინოს, ყველაფერს მივესალმები. ტექსპექტირება ჩემი აზრით საჭიროა და აუცილებელიც არის. კი როგორ არ გავდიო? და 70 ლარი ზოგიტი შეიძლება მეტი იყოს, ზოგიტი შეიძლება არაფერი არ იყოს, ეხა მაგას მე ვერ განსაზღვრო, მაგრამ ისე რომ უსაშენო დიდი თანხაო, რა ვიცი, ჩემი აზრით არ არის. ტაქს ყოველ ლექსუსში ჭირდება და იძულებულივად გავიაროთ, უნდა ყოდეს გამართული მანქანა. თანხების გადახდა არ არის მისაღები, მაგრამ მანქანა უნდა იყოს გამართულ მდგომარეობაში ჩვენივე უსაფრთხოებისათვის. დიახ, ვაგრძელებ სტუმრებთან საუბარს. მადლობა, რომ ხართ ჩემთან ერთად. ცნობიერების ამაღლებაო თქვენ გაუსვით ხაზი. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ცხადია, ეს არ არის რაღაც რეპრეზენტატული კვლევა, მაგრამ ფაქტი არის, რომ გაცნობიერებული არის ტექინსპექტირების მნიშვნელობა. რატომ ხდება მაშინ საჭირო ეს იძულება და ეს მიზეზები თუ არის სწორად შესწავლილი? იმიტომ რომ თუ ჩვენ შედეგს ვებრძვით, რეალურად ძალიან რთული იქნება უკეთესი შედეგის დაყენება. ხომ მთავარია გავიგოთ მიზეზი რა არის. თუ გინახავთ სადმე რა არის ეს მიზეზი სტატისტიკაში, რიცხვებში, გამოკითხვებში? ზოგადად ვფიქრობ, სწორად არის მისატანი ავტომფლობელებამდე ის მესიჯი, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია გამართული ტრანსპორტის მოძრაობა 10 ოჯახის ზოგადად. ეს არესმით მათ, ასე ფიქრობთ? ძღოლს არესმის, რომ ფრთხილად უნდა იაროს, არ უნდა შექმნას საავარიო სიტუაცია და ამით ის სხვასაც საფრთხეს შეუქმნის და საკუთარ დროთა განმავლობაში თვითონ ეს თვით შეგნება ავტომფლობელების იზრდება და თქვენ საერთოდ ნახეთ სიუჟეტში გამოჩნდა, რომ ძალიან ბევრი მხარს უჭერს ტექინსპექტირების რეფორმას, მის განხორციელებას, თუმცა არიან ისეთები, რომლებიც მაგალითად ვერ როგორც აღნიშნეთ, გადაადგილდებიან 50 ლარიანი ჯარიმებით, როგორც დღევანდლამდე იყო სისტემა დანერგილი და დადგენილი. თუმცა ძალიან ბევრია ისეთი, რომელთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია გამართული ტრანსპორტი. შესაბამისად, აი ეს უნდა იყოს ძალიან კაფიოდ მიტანილი თითოეულ ავტომფლობელამდე, რომ გამართული ტრანსპორტის მოძრაობა ძალიან მნიშვნელოვანია. კი ბატონო, მადლობა. ასევე ბიზნესიც ვახსენე ჩემს მიმოხილვაში და ის თუ საბოლოო ჯამში რა შედეგი დაუდგა ბიზნესს, რომელმაც მოახდინა ინვესტირება და ახლა იმ პირობებში არსებობს, როდესაც ახსრულება და აქაც ვთქვით, რომ ახსრულებას ექმნება პრობლემები. რა ვითარებაში აღმოჩნდა ბიზნესი დღეს? Ну, საკმაოდ რთულ ვითარებაში აღმოჩნდა. წინა კითხოს სწორნა დავამატებთ ეს, რომ აი თქვენ ახსენეთ, რომ აი ცევის წესებში რა შეიცვალა, მე გეტყვით, რომ 2004 წლიდან 2018 წლამდე ნებაყოფლობითი იყო ინსპექტირება. ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ 101 ავტომობილი არ მისულა თავის ნებით, იმისთვის რომ ინსპექტირება გაიულოდა, გადაეხა და საფასური 2018 წლიდან გახდა სავალდებულო და ამიტომ არის ის ნაკადი, რაც მიდის დღეს ტექინსპექტირებაზე. რომ არ ადმინისტრირება, მოკლედ ბატონმა დავითმა ახსენა, ეს რეფორმა ვერ იქნება წარმატებული. ამის წარმატება მინდოდა. რა შეეხება ბიზნესს, მინდა გითხრათ, რომ როდესაც დაიწყო შერჩევის პროცესი, მაშინ ოლოდინები სხვა იყო, ცხადია, გაცვლები იყო იმ რეგისტრირებულ ავტომობილებზე,
რომელსაც უნდა გაევლო ინსპექტირება და შედეგად ვიღებთ იმას, რომ მე 4 წელი თავდება, მე 5 წელია და რეგისტრირებული ავტომობილების ნახევარი გადის ინსპექტირებას. შესაბამისად, გათვლებზე როცა ვსაუბრობთ, ცხადია არ არის ის შედეგი რეალურად ის გამზომი ხელსაწყოები, რაც რითაც აღჭურვილია დღეს ცენტრები, არაფრით არ ჩამოუვარდება თუ მეტი არ არის ევროპულ თანამედროვე ყველა სტანდარტით, თანამედროვე ევროპულ ინსპექტირების ცენტრებს. Ის პერსონალი, რომელიც დღეს შეიძლება თქვას, რომ საკმაოდ კვალიფიციურია და ისინი გადიან ტრენინგებს, საერთაშორისო ტრენინგებსაც და შენობა ნაგებობები. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ინფრასტრუქტურა არის აბსოლუტურად გამართული დღეს, თუმცა ის ადეკვატური ბიზნესთან მიმართებაში რამოდენიც იყო, შეიძლება ითქვას, რომ ის ნახევარიც არ არის დღეს. იქიდან გამომდინარე, ბიზნესს უჭირს, იმ მიმართებით, რომ რეალურად ხდება გადინება თანამშრომლების, ინსპექტორების, რომლებიც კვალიფიციურნი არიან და ყოველ წელს ადასტურებენ თავად კვალიფიკაციას, შესაბამისი აკრედიტაციის მეშვეობით და ასეთი მნიშვნელოვანი და ნასწავლი კადრები, რომლებიღებენ იმ ანაზაურებას, ხადია ახალგაზრდები ეგრძებენ სხვა უფრო მაღალ ანაზაურებად სამსახურს და რატომ ვერ ხდება მათ სახალისება, იმიტომ რომ 5 წელია ჩვენ ვდგევართ ერთი და იგივე ნიშნულზე საფასურთან დაკავშირებით. 2018 წელს დადგინდა, რომ საფასური იქნებოდა 60 ლარი, დღეს 2022 წელია და იგივე საფასურია დღესაც ამ გაზრდილ, ზოგადად გაზრდილ ყველა მიმართულებით გაზრდილ ფასებთან მიმართულებით. კი, თუმცა აი მახსრულების არარსებობის პირობებში საფასურის გაზრდა რამდენად სამართლიანი რამ იქნება, ეს ცალკე თემა. ბიზნესს არ შეუძლია, რომ თქვათ, აი რაღაცნაირად იდენტიფიცირება მოახდინოს, თქვათ, აი ნათხოვარი ნაწილების და აი მსგავსი რაღაცების, ეს აუცილებლად გარეთ უნდა ხდებოდა, ეს იმიტომ რომ გონია, რომ ინსპექტირება ამასაც გულისხმობს, რომ რეალურად სწორედ ასეთი ტიპის ტყუილებში გამოჭერის შესაძლებლობაც არსებობს. Ну, ეცით რა არის შეფასება ხდება, ინსპექტირება ხდება უშუალოდ წარმოდგენილი ავტომობილს. ანუ იქ წარმოდგენილ ავტომობილში რა ნაწილები უკენია, ამის იდენტიფიცირება ვერ ხდება. მაგ შესაბამისად, მძღოლმა წარმოიდგინა, თქვათ, იქ საბურავებზე საუბარი, კატალიზატორია საუბარი. ინსპექტორი ვერ გაიგებს, ის მისია, ნათხოვარია, თქვათ, იჯარით აქვს თუ ასე შემდეგ. ანუ ინსპექტორი აფასებს კონკრეტული ინსპექტირების ცენტრში მოსულ ავტომობილს. ეს უფრო საგამოძიებო უწყების მხარეა და არა თქვათ ტექ ინსპექტირების. კი ბატონო, თუმცა ფაქტია, რომ ეფექტზე, შედეგზე, გავლენაზე ამ რეფორმის ცხადია, რომ ძალიან მტკივნეულად გარეთ უნდა გავიდეს. კი ბატონო, ერთხელ მინდა დავამატო უბრალოდ სანამ კითხავს თავი ძაღამ ძანე თქვენ ამდენად ძღოლი რა ვერ ხვდება თვითონ და უშოთ. Ну, საერთოდ კანონის ახსრულება ჩვენი მოლოდინია ხოლმე, რომ ესე ვთქვათ, პოლიციამ უნდა აღასრულოს ხო კანონი? სინამდვილეში კანონი უნდა აღასრულოს ხალხმა თვითონ, ანუ მძღოლმა ამ შემთხვევაში და პოლიცია არის მონიტორინგის განმახორციელებელი პროცესზე, რამდენად აღვასრულებთ ან რამდენად ვიცავთ ჩვენ კანონს? მე მინდა რაღაც რამდენიმე ციფრი მოგიყვანოთ საქალაქთაშორისო ტრანსპორტის, ანუ ავტობუსები, მიკროავტობუსები, მხოლოდ 15% გადის ტექ ინსპექტირებას. წარმოიდგინეთ, ანუ მათ, ვისაც გზავრები გადაყავს, გადის ჩქაროსნულ მაგისტრალზე და მაგალითად თბილისი-ქუთაისი, მაგალითად თბილისი-ბათუმი, თბილისი-თელავი და ასე შემდეგ. მხოლოდ 15% მიდის ტექ ინსპექტირებაზე, რაც მაღალი ალბათობით ნიშნავს იმას, რომ 85% არის ტექნიკურად გაუმართავი, ჩვენ ისედაც ვიცით, რომ ამ სატრანსპორტო საშუალებების აბსოლუტური უმრავლესობა არის სატვირთო და არა სამგზავრო, გადაკეთებული და ამასთან ერთვის კიდევ ეგრეთ წოდებული ტაბურეტკები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ეს ყველაფერი უკვე არის კანონის დარგი. ეხა კითხვა რომ დავსვათ, ხო, რა თქმა უნდა, კითხვა რომ დავსვათ, ეხა ესმით კი მძღოლებს დავუშვათ, რომლებიც ასე რისკავენ ბავშვების, ქალების, ახალგაზრდების, კაცების ამშულობა ქვის ხო ჯამის ისო. გზავრებს, ხო, აი გზავრებს არ ვიცი, ეხა ზართული სათქმელია ეს რა. ალბათ ძღოლის ფსიქოლოგია ჩვენ ვიცით, მაგალითად საერთაშორისო გამოცდილებითაც კვლევები ტარდება, იმიტომ ძღოლი ხშირად ფიქრობს, რომ ოჰ, 15 წელია მე ასე დავდივარ და ახლა რა დამემართება, ხო, ახლა ზუსტად ახლა დგება ის ფატალური მომენტები ხოლმე. ასეთი ტრაგედიები ჩვენ მივიღეთ უკვე შატილის ტრაგედიით, მივიღეთ გომბორის ტრაგედია, მივიღეთ არაერთი ტრაგედია სხვადასხვა მაგისტრალზე, ხო? და იმიტომ ეს დამოკიდებულება, რომ მე არ დამემართება, არის არასწორი, იმიტომ ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ესე ტექნიკურად გაუმართავი ტრანსპორტით გადაყავს გზავრები და გზავრების სიცოცხლეს რისკავ, პრაქტიკულად, ნუ უკვე პოტენციური მკვლელი ხარ, იმიტომ რომ შენ რისკავ ადამიანების ჯანმრთელობას. ამიტომ ეს საკითხი
ასეთ გასრო ცნობიერების ნაწილში სერიოზული პრობლემები არის. კი ბატონო, თუმცა კანონის არსებობა ავტომატურად ცნობიერების ამაღლებას არ ნიშნავს. ადამიანი ეს ერთი პრობლემა არ არის, იმიტომ რომ გათავისებული არ არის რეფორმის მნიშვნელობა. კი ბატონო, ძალიან ცოტა დრო მაქვს და მინდა რომ ყველა მკითხოთ, აი დღეს ფაქტი არის რომ 4 წლის თავზე, თქვათ იგივე ქალბატონი მაია ბითაძე გამოვიდა დღეს და თქვა რომ დიახ ჩვენ გვესმის რომ ხარვეზები აქვს ამ რეფორმას 4 წლის თავზე ვინ არის დღეს კონკრეტულად პასუხისმგებელი იმაზე რომ რეფორმას ხარვეზები აქვს. აი ყოველას თან მინდა აი თქვენ თქვათ ვისთან გაქვთ კომუნიკაცია, როდესაც თქვათ როგორც ბიზნეს, როგორც მძღოლს გეკმნებ, როგორც მგზავრს გეკმნებათ პრობლემა. საკითხი არის ძალიან კომპლექსური. არ არის თქვათ მარტო ერთი საკითხი, რომელიც თქვათ თუ გადაიჭრება ზოგადად რეფორმა წარმატებული იქნება, ესეთი მოლოდინი არ დგას, ესეთ რეალობა არ დგას. ძალიან კომპლექსურად არის საჭირო ყველა მიმართულებით სწორი ნაბიჯების გადადგმა. რა თქმა უნდა, თავისი წილი პასუხისმგებლობა აკისრია ეკონომიკის სამინისტროს, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს და აი საკითხი, რომელიც შეეხება თუნდაც იმ გამართულ აღსრულებას და ადმინისტრირებას, რომელიც შეეხება თუნდაც ის საკითხი, თქვენ ახსენეთ, რომ საფასურების საკითხი საკმაოდ ტკივნეულია ცენტრებისთვის, იმიტომ რომ თუ არ იქნება ბიზნესი გამართული და წარმატებული, რეალურად რეფორმაც ვერ იქნება წარმატებული. აქედან გამომდინარის განმეორებითი ინსპექტირების საფასურის შემოღება თუნდაც იქნება ძალიან კარგი სტიმული ცენტრებისთვის, რომ რაც ბატონო ვაჟამ ახსენა, ის პრობლემა რომ დგას პერსონალის გადინებასთან დაკავშირებით, ეს საკითხები უნდა იქნას რამენად აღმოფხვრილი. კი, თუმცა თუ ხალხი არ მოვა იმისთვის, რომ შემოწმდეს, მნიშვნელობა რა ტიპის საფასურს დავადებთ. კი ბატონო, თუ გსურთ რაიმეს დამატება და უნდა დაგემშვიდო. Ну, ერთ სიტყვით რომ აღნიშნეთ კიდევაც, ინფრასტრუქტურა არის გამართული, შესაბამისად იმისთვის რომ გამართული იყოს რეფორმაც, ამას სჭირდება მიდგომების სწორი ადმინისტრირება პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და საფასური ალბათ ეს. კი ბატონო, კანონის აღსრულებისთვის საჭირო არის თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვა, ეს პირველ რიგში არის ელექტრონული პროგრამა, მოგეხსენებათ ავტომობილები არის საინფორმაციო ბაზაში გაერთიანებულები, შესაბამისად მხოლოდ ჩვენ კამერებზე არ უნდა იყოს ეს დამოკიდებული, უნდა დაინერგოს გზისპირა ინსპექტირება და შეტყობინების სისტემა, როგორც SMS სისტემა, იმიტომ რომ არ იყოს მთელი ეს რეფორმა ჩამოკიდებული რამდენიმე ჩვენ კამერაზე, რომელთა პროგრამული გამართულობა ძალიან ხშირად კითხვებს ბადებს. და კიდევ ერთი საკითხი, აი ზღარაზეც ვისაუბრეთ, საქალაქთა შორისო მიმოსვლაზე, რაც ძალიან დიდი საფრთხის შემცველია, ძალიან კარგია, რომ სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოს აქვს გარკვეული ინიციატივები პროექტის სახით, ჩვენ მათთან მუშაობთ და იმედი გვაქვს, რომ მალე შედეგი გვექნება. ტექ ინსპექტირების ნაწილშიც გვჭირდება სტრუქტურა, სხვათაშორის სახელმწიფო აუდიტის დასკვნაში ზუსტად ეს წერია, რომ არ არის პასუხისმგებელი სტრუქტურა განსაზღვრული, რომელიც შეისწავლის რეფორმას, მის პრობლემებს, გააკეთებს დაუშვათ სტატისტიკური ანალიზ და ამ ანალიზის შედეგად დაგეგმავს პრევენციულ ღონისძიებებს. ჩემი აზრით ჩვენ არ გვაქვს რაღაცა რთული და განსაკუთრებული მოთხოვნები, პირიქით ხარს უჭერთ რეფორმის მიმდინარეობას, მაგრამ მისი შედეგები მოვა მას შემდეგ, რაც სტრუქტურა იქნება სწორად გამართული. კი ბატონო, დიდი მადლობა ძალიან საინტერესო აქცენტებისთვის. მგონია რომ ამ სასარგებლო საუბარი გამოგვივიდა.